სახელითა მამისათა და დისათა და წმინისა სულისათა. დღეს არის კვირა ცხოველობის კვირა დღე და დღევანდელ დღეს ასევე ურწმუნო თომას კვირას ეძახიან. ვინაიდან ეკლესია იხსენებს იმ დღეს, როცა მაცხოვარი შევიდა მოციქულებთან და თომა მაშინ არ იმყოფებოდა. დღეს წავიკითხეთ ამის შესახებ სახარებაც, რომ 40 დღის განმავლობაში მკვეთრით აღმდგარი მაცხოვარი ეცხადებოდა მოციქულებს. და ეს იმდენად ხშირად ეცხადებოდა, რომ ფაქტიურად მათთან ერთად იმყოფებოდა მთელი დღის განმავლობაში, მათ აძლიერებდა, ამაგრებდა და ანათლებდა და აძლევდა მათ რწმენას, უმყარებდა და აძლევდა მათ სწორ შეგონებებს, რომ ქრისტე არის განკაცებული ღმერთი და რომ ის არის მკვეთრით აღმდგარი და ამაში რომ დარწმუნებულიყვნენ და ეს არ იყო მოჩვენება, ეს არ იყო რაღაცა ისეთი მოვლენა, რომელიცაც მოციქულებს შემდგომში შეეპარებოდა და ამიტომ მთელი დღეები ხშირად ეცხადებოდა 40 დღის განმავლობაში, სანამ ამაღლდა იგი მიწიდან ზეცად და მათთან ერთად ჭამდა კიდევაც. ჩვენ დღეს სახარებაში ვნახეთ, რომ იქ თხოვს რაიმე საჭმელი მიეცათ, როცა მოციქულები ნახავენ მის ჭრილობებს და გაკვირვებულები და აღფრთოვანებულები არიან, სწორედ მაცხოვარი მოითხოვს საჭმელს, რომ და ამბობს ესეთი, რომ ძვალსო სხეული ისე არ ასხენო, როგორც მე მასხენ, ანუ ისეთი სხეული თუ არ შემოსილი, რომელსაც უკვე ადამიანისზე უფრო აღმატებული სულიერი სხეული, რაზეც ჩვენ მომავალში ყველა ვინც მკვეთრით აღდგება, იგივე სხეულში აღდგება, როგორც მაცხოვარს ჰქონდა. ეს წინა სახეა ჩვენი საყოველთაო აღდგომისა. და მაცხოვარი უცნაურია თითქოს წესით ალბათ უნდა პირველ რიგში წასულიყო თავისი მტანჯველები ენახა და პილატესთან მისულიყო, მღვდელმთავრებთან, ანასთან, კაიაფასთან, სხვა დანარჩენებთან, ვინც ურწმუნოები იყვნენ და ასწინოდნენ და სცემდნენ მას. ალბათ ესე ადამიანი ესე მოიქცეოდა თითოეულ ჩვენთაგანი კარგა მაგრად იხალისებდა, მივიდოდა და ეჩვენებოდა და შეაშინებდა კიდევაც. მაგრამ მაცხოვარი ნახეთ ისევ კაც ადამიანისთვის ისე უხილავი რჩება. აი მიდის 12 უბრალოდ 11 მოციქულთან, სხვასთან არავისთან არ მიდის. ეჩვენება მათ ესაუბრება, განამტკიცებს წმენაში, ანუ მთელ კაცობრიობას ტოვებს ისევ ეჭვებში, ისევ რაღაც ძიების პროცესში, ისევ წმენით მიღებაში. და ჩვენ რო დღეს თქვათ გვწამს და მივდივართ ამ წმენის გზაზე, სწორედ ეს გზა, რომელიც დაგვიტოვა მაცხოვარმა, რომ აი ხელების ფართურით, ცუდი ხედვადობით შორს რაღაც ხედავთ სინათლეს და ამ სინათლის გზაზე აი ესე ნახევრად ბრმებივით, უსინათლოებივით მივდივართ. და ეს საფრთხო გზა არ გვეგონოს, რომ არ არის საფრთხო გზა. პირიქით, ღმერთს არ უნდა დაღეჭილი საკვები მოგვცეს. ღმერთს უნდა მოგვცეს საკვები, რომელიცაც ჩვენ თვითონ უნდა ვღეჭოთ. პატარა ბავშვს უღეჭავენ და ისე აცლევენ. მაგრამ როცა უკვე იზრდება, მან თვითონ უნდა გადაამუშავოს. უფრო მეტის თვითონ უნდა მოიპოვოს საკვები. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი დღევანდელ დღეს ქვია ურწმუნო თომას კვირა, ვინაიდან მაცხოვარმა უწოდა მას ურწმუნო, არის რიგითი დღე, როცა მაცხოვარი შედის მოციქულებთან და თომა არ დახვდება იქ. მოციქულები განსუფდებიან, გაუხარდებათ
ნახავენ ჭრილობებს, ნუ არიან ბედნიერები და მეცხრეცაზე ასულები. და თომა ახალგაზრდაც იყო და ამავე დროს უშიშარი იყო იქიდან ვაფიქრებინებს ეს მისი უშიშრობა რომ მოციქულები ვერ გადიან გარეთ ორეების ეშინოდათ იმიტომ რომ დასჯიდნენ მათაც ნუ რა გაუსწორდებოდნენ აი თომა საწმულის მოსატანად იყო წასული ანუ ის ცოტა მეტად თამამი და მამაცი იყო ვიდრე სხვა დანარჩენები და როცა დააბრუნდა თომა და მათ მოუყვეს რომ ნახეთ უფალი ჭრილობები ვნახეთ უფალია ნამდვილად იმიტომ რომ არა მარტო სახეზე არამედ ჭრილობები აქვს და ზუსტად იმ ადგილებში სადაც იგი განგმირეს ესაუბრა რა ვიცი შეჭამა მათთან ერთად და თომამ თქვა არა ზამე ჩემი თვალით არ ვიხილავ თქვენი ნათქვამიდან მე არ ვირწმუნებ და აი შემდეგ ერთი კვირის თავზე მოდის ისევ მაცხოვარი და ეონება თომას მოიღე ხე თითეის შენი ნახე ჩემი სამშვალები მოიღე ხელი შენი და ჩადე ფერცად ჩემთან ხელად დიდი ჭრილობა ქონდა ბერჩი რომ ხელი უნდა ჩაედო მტევანი და ნუ იქნები ურწმუნო არამედ გწმენი და აი მაშინ თომა ამბობს უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი ეს სიტყვები უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი ზოგადად უფალი რო ღმერთია ეს არის პირველი ქრისტიანული სარწმუნოებრივი დოქტრინა აი მწამსი რაც ჩვენ 12 მუხლად გვაქვს შემდეგ უკვე ნიკეის კრებაზე და კონსტანტინოპოლის მეორე კრებაზე მიღებული რასაც ჩვენ წირვაში ვსვოლთ დილის ლოცვებში რისიც გვწამს ჩვენ 12 მუხლად გადმოცემული წმინდა მამათა მიერ აი პირველი აღიარება ამის პირველ სახე არის ის რომ უფალი არის ღმერთი ის რომ ქრისტე რომელიც უფალი ეგონათ მესია ეგონათ ანუ სრული ადამიანი და მორჩა ღვთაებრივი რა ჯილდოებით რაღაც ღვთაებრივი თვისებებით ხო ადამიანს მაგრამ ადამიანი აღმოჩნდა რომ ეს ღვთაებრივი თვისებებით კი არ არის ეს არის ღმერთი რომელიც გახდა ადამიანი ამიტომ უფალი არის ღმერთი ეს არის პირველი ქრისტიანული დოქტრინა და აღიარება უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი თორემ ის უფალი რომელიც მე მეგობარი მასწავლებელი მყავდა ჩემი წინამძღოლი იყო და მასთან ერთად ის აღმოჩნდა რომ ღმერთია და მე უფალი ეუბნება რომ აი ნუ იქნები ურწმუნო რეალურად იმ მომენტისთვის ალბათ ახალ მაცხოვარი ამბობს ესეც არის რომ ურწმუნოება არის რომ გეუნებიან და არ გჯერა მაგრამ მეორე მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ რაც თომას როგორც ადამიანს ახასიათებს რაც მნიშვნელოვანია ყველა ჩვენგანისთვის და რაც ქრისტიანობაში ერთ-ერთი მთავარი სათნოებათაგანია მოკლედ ანუ ის რაც მითხრეს მე და რა ისინი წამს მე თუ პრაქტიკულად არ გავიარე ეს გადავიაზრე ხელი მოუკიდე გემო გაუსინჯე რაღაცა არ შევეხე ამას სრულად მაშინ ის ჩემთვის არაფერი არ არის ხშირად არის ესე რომ გაგონილი რაღაცა იგონებ გეტყვიან რაღაცა და შენ აი ესე და დაგიქრის თავში და კი წამს მაგრამ არ იღებს პრაქტიკულად არ იღებს იმ სიცხადეს რომელიც მოგცა უფალმა ხო ჰაერზეა დარჩენილი ფუჭია ბავშვ რომ მიხედოთ ხო შეგიძლია ხარა ხო უშლით ხვებს არა ხო და აი წარმოიდგინე ხა ადამიანი რომელიც გაიგებს ყველაფერს მაგრამ ნუ ერთხურში უსმენს და მეორე პრაქტიკულად ის არ აცოცხლებს თავის თავში არ აცოცხლებს სიტყვებს აი თომა მოციქულმა
თქვა ესეთი რამე, რომ მე თვითონ უნდა გავაცოცხლო ჩემში. მე თვითონ უნდა შევეხო, მე თვითონ უნდა მოვკიდო, მე თვითონ უნდა გავიგო. არ მინდა შენ გაიგე, კი ბატონო. მაგრამ მეც მინდა რომ გავიგო, მეც მინდა რომ ვნახო, მეც მინდა რომ მოვკიდო. და ამ ხრივ თომა მოციქული მართლაც დიდი მოციქულთაგანი აღმოჩნდა. მე მაცხოვარი ესეც ამბობს, გახსოვთ, რომ შეუხებს და ეთქვის, აი ნეტარ არიან მათ, რომელთა არა უხილავ და წმენე. ანუ ყველა ჩვენ ნეტარებად გვიწოდა მაცხოვარმა, რომელთაც არ გვიხილავს პირდაპირ, მაგრამ პრაქტიკულ ცხოვრებაში ვცდილობთ გავატაროთ ღვთის სიტყვა, ვცდილობთ შევხვდეთ უფალს ჩვენს გულში, ვცდილობთ ვეზიაროთ და მივიღოთ ღმერთი ჩვენ სულში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ სიტყვა რომელიც ჩვენ მოვისმინეთ არ დარჩეს გაუღვივებელ მარცვლად, ხომ? ეგვიპტის პირამიდაში დევს ხორბლის მარცვალი, რომელიც დევს 50,000 წელი. და რა? სარგებელი არ მოიტანა. თავისთავად სახარება, წიგნი არაფერი არ არის. ისევ როგორც ბახის ნაწარმოები არაფერი არაა ნოტებში ჩაწერილი, თუ ის იდება თაროზე. თუ არ მოვა ადამიანი, ვინც იცის კითხვა ნოტების და დაუკრავს, თან დაუკრავს კარგად, ადეკვატურად, თავისებურად. ასევე სახარებაც თუ არ გადმოვიღეთ და არ შევედით შიგნით, არაფერი არ არის სახარება. აგერ მუზეუმი სავსეა რელიკვარიებით ქრისტიანული, ხო? ჯვრებია, ბარძიმებია, შესამოსლებია, კანკელებია, რა ვიცი, ყველა ბევრი რამეა. მაგრამ ფუნქცია აღარ აქვს, დაკარგულია ეს ფუნქცია. თუმცა მეორე ფუნქცია შეიძინა, რომ თქვა ხელოვანებისთვის, მხატვრებისთვის, ადამიანებისთვის, ისტორიკოსებისთვის, კვლევარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მუზეუმი. როგორ შეიძლება მუზეუმს თავისი განსაკუთრებული ადგილი აქვს თანამედროვე ცხოვრებაში. მაგრამ რეალურად ის ფუნქცია იყო ესეთი დიდი ჭიდილი, რაღაც წმინდა ნაწილი იდო ლუსკუმაში. ეს ლუსკუმა ძალიან ლამაზი და მხატვრული იყო და თავის დროზე ეკლესია თხოვდა, პატრიარქი თხოვდა, რომ გადმოეცათ დაუბრუნებიათ ეს წმინდა ნაწილი ეკლესიისთვის. და მაშინ ახლა ეს არის 80-იანი წლების ბოლო, მოკლედ საბჭოთა კავშირის გვიანი პერიოდია და იყო დიდი ამბავი. საბოლოოდ გაირკვა, რომ პატრიარქს უნდოდა ძვალი, რომელიც იქიდო და ამათ ეგოლა დრო ეს ლუსკუმა უნდოდა. და იყო ამაზე ჭიდილი და როცა გაიგეს, რომ თურმე ძვალი უნდა, ძვალი წაიღეო, ძვალი რა თქმა დავარია ოქროს ლუსკუმა ლამაზია და ჩვენ გეგონა ესეც მიქონდა. მოკლედ ესია, ხო, რას ხედავს, რაში ხედავს სიდიადეც, ვისთვის რა არის მნიშვნელოვანი. ხო და აი ესია აქაც სახარება უნდა აღჟღერდეს და ავაჟღეროთ ჩვენ. და აი ამ დროს შემოდის, იცით რა არის საეკლესიო პასუხისგებლობა. აი მაგალითად პაპი ფრანჩისკე მოკვდა, ხომ ახლა გარდაიცვალა და ძალიან სერიოზული ადამიანი იყო პიროვნული თვისებებით, ქრისტიანული ღირებულებებით, მართლაც თვალსაჩინო პიროვნება იყო მის ამბაცი. და იმან მოიტანა ესეთი, იცით რომ პაპს ძალიან დიდი უფლება აქვს კათოლიკურ სამყაროში. აი ეს შემოიტანა, რომ თითეული ქრისტიანის პასუხისგებლობა ეკლესიის მიმართ. აი ალბათ არ დავფიქრებულად, ხო, ერის ხალხი, ვინც უბრალოდ მორწმუნეები ვართ. რაღაც ეკლესია არის თავისთვის და ჩვენ რა პასუხისგებლობა გვაქვს მასში? აი თვითონ შენ რა პასუხისგებლობა? აი ბავშვი თამაშობდა, უყურებდნენ, ცეკვა, მხიარულება არ ადარდებთ. რა პასუხისგებლობა? შენ რა შეგაქვს ეკლესიაში? სად ხარ შენ? პიროდ შენი ადგილი სად არის? რას აკეთებ იმ ეკლესიისთვის, რომელსაც ხშირად განიკითხავენ ლანძღავენ? იღებ შენ თვითონ შენ თავზე ამ ლანძღვას? აი რომის პაპი ფრანჩისკე იღებდა.
საზღვარგარეთობა იღებს. იმიტომ რომ შენს გვერდზე შენც ცუდი ხარ, ისიც ცუდია და იღებ. ამას და მაინც აგრძელებ. მღვდლობას უარს არ ამბობ ამაზე. მაგრამ ერის ხალხი იღებს პასუხისგებლობას. როცა ეკლესიას ლანძღავენ, შენ პირადი ლანძღვა არის თუ არ არის? როგორ გძნობთ? მე Facebook-ში უყურებ და ბევრი ჩვენგან მრევლი პირიქით არის. დიდი სიხარულით ლანძღავს ეკლესიას, რომელშიც თვითონ იმყოფება. საერთოდ არც გრძნობს, რომ თავის თავს ლანძღავს. არც იცის, რომ პასუხისგებელია ყველაფერზე, რაც ეკლესიაში ხდება. ეკლესია არ არის პატრიარქი და ეპისკოპოსი და მღვდელი. ეკლესია არის სამღვდო ერი საზეპურო. ერი ვართ ეკლესია თავის სამღვდელოებით. მაგრამ მღვდელი ეკლესიაში არის თითოეული თქვენთაგანი. ეს არის ჩვენი დოქტრინა. ჩვენ ამის გვწამს. ჩვენ მართლმადიდებლობას ხელი მოვაწერთ ამის გვწამს. რომ თქვენც ხართ მღვდლები ქრისტეში. პავლე მოციქული ამბობს ამას. თქვენ ყველანი ხართ მღვდლები ქრისტეში. ამიტომაც აი კარგი თემა წამოწია რომის პაპანოე კათოლიკურ სამყაროში და იქ მთელი დიდი კრებები ჩაატარა ერის მონაწილეობით. რას ფიქრობს ერი თანამედროვე გამოწვევებზე? ეკლესია. მაგრამ ესე კი არ არის სამღვდელოება დაფიქრდება, გადაწყვიტავს და მერე თქვენ მოგახსენებს რას ფიქრობს. ეს არის სამღვდელოება რას ფიქრობს. მაგრამ ერი რას ფიქრობს ეკლესიაზე? აი დავსხდეთ ყველამ ერთად და თქვათ, აბა რას ფიქრობთ და გამოდით თქვენი იდეებით, თქვენი აზრებით. მე მგონი თავს შეიკავებთ, ხო? იმიტომ რომ გონია მაინც რომ ეკლესია არის ნაჩალნიკი ზევით და ის გააკეთებს. და ჩვენ გავყვებით, რასაც გვეტყვის, იმას გავაკეთებთ. ესე არ არის. ძველ ეკლესიაში ესე არ ხდებოდა. ეკლესია თვითონ ირჩევდა თავის ნაჩალნიკს, ასე ვთქვათ. ეკლესია თვითონ ირჩევდა თავის წინამძღვარს. ეკლესია თვითონ მიუთითებდა რა სჭირდებოდა მას, რა არ სჭირდებოდა, როგორი უნდოდა თავისი სამრევლოს მოწყობა, რა უნდოდა შიგნით გაეკეთებიათ. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის და აი თომას ხვირას აი ეს თემები მინდა რომ კიდევ ერთხელ გავაცოცხლოთ, როგორც თომამ მოისმინა, არა მე უნდა გავაკეთო, მე მოვკიდო ხელი, მე უნდა დავადო გვერდზე, ფერდზე, მე უნდა ჩავეხუტო მას და მე უნდა განვიცადო ქრისტემ მკვდრეთით აღმდგარ. აი ესე ჩვენ უნდა განვიცადოთ ეკლესია, რომ ეს არის ჩვენი და თუ ჩვენ არ დავდექით და არ განვიცადეთ ის მთელი თავისი სისავსით, მაშინ ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მაყურებლები. ფეხბურთს რო უყურებთ, ჩვენ არავინ არ გვათამაშებს და არ გვეკითხება ვინ უნდა დააყენონ იქ კარში და ვინ უნდა ათამაშონ წინ. არა? იმიტომ ჩვენ მაყურებლები ვართ. ჩვენ უყურებთ სანახაობას. ეკლესია არ არის სანახაობა. ეკლესია ვარ ჩვენ თითოეული ჩვენთაგან და ჩვენი სულიერი ხარისხი და დონე განაპირობებს ეკლესიის ხარისხს და დონეს. მაგალითად, ერთხელ როცა ერთ-ერთ წმინდა მამას კითხეს, რატომ აღარ გვყავს წმინდა მამები? აი როგორც ივანე ოქროპირი იყო, ბასილი დიდი ღვთისმეტყველები, რატო არ გვყავს? წუხდნენ, რა ცუდი ეპოქა დადგა. და უთხრა რომ პასუხი იყო ესეთი, რომ არ გჭირდებათ ეგეთი მამები. კაცი არა, რომელიც ითხოვდეს ესეთ ადამიანს. არაფერს არ აინტერესებს ღვთისმეტყველება. უფრო ადვილია რაღაცა გასართო პროგრამას უყურო, ვიდრე დაждდე ღვთისმეტყველებას მოусმინო ახლა. ხო? ანუ ხარისხი ეკლესიის არასამღვდელოება განაპირობებს, არამედ განაპირობებს მრევლი. რასაც ითხოვს მრევლი, იმ ხარისხის სამღვდელოებას აძლევს ღმერთი და არა პირიქით. რაც მღვდელი, ის ერი არ არის. სწორი ფორმულირება, რაც ერი, ის მღვდელი. ასე რომ მეთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და ბედნიერები იყავით.